მოგესალმებით ძვირფასო ბავშვებო. Მე ვარ მაგდა ბაბიაშვილი, გთავაზობთ მუსიკის გაკვეთილს პირველ და მეორე კლასელებისთვის. ბავშვებო, ჩვენ წინა შეხვედრებზე ვეცნობოდით გარე სამყაროს. მასში სხვადასხვა არსებების, სხვადასხვა ხელოვნური საგნების, ასევე ბუნების და ბუნებრივი მოვლენების ხმებს. დღეს მინდა ყველაზე უფრო იდუმალ და ყველაზე მეტად საიდუმლოებებით მოცულ წყლის სამყაროს გავეცნოთ. იცი, წყლის სამყარო ეს ის სფეროა, რომელსაც ადამიანი ყველაზე ნაკლებად იცნობს. ოდითგანვე ადამიანები დაცურავდნენ წყლის ზედაპირზე, სხვადასხვა მისიით, ზოგჯერ საკვების მოსაპოვებლად, ზოგჯერ კი სხვადასხვა ახალი მიწების მოსანახულებლად ან დასალაშქრად. იყო ისეთი მეზღვაურთა ჯგუფებიც, რომლებიც ზღვებსა და ოკეანეებში განძის საძებნელად დადიოდნენ. ძალიან ხშირად ასეთი გემები იძირებოდა ხოლმე და დღეისათვის უკვე ეს გემები წყლის სამყაროს განუყოფელ ნაწილს წარმოადგენენ. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები ოდითგანვე კარგად იცნობდნენ წყლის სამყაროს და მასში მცხოვრებ ცოცხალ არსებებსაც. თუმცა ძალიან ბევრი, ძალიან იდუმალი ხმის მოსმენა და გაგონება სპეციალური ტექნიკური აღჭურვილობის გარეშე თითქმის შეუძლებელია წყალქვეშ. ამისათვის სპეციალური ესეთი სამეცნიერო ექსპედიციები ტარდება ხოლმე, როდესაც ჩადიან მეზღვაურები, მეცნიერები წყლის ქვეშეთში, იკვლევენ ამ სამყაროს და სხვადასხვა სპეციალური მოწყობილობით იწერენ იქ არსებულ ხმებს. ახლა მე მინდა შემოგთავაზოთ ერთი ვიდეო ჩანაწერი, სადაც თქვენ მოისმენთ სწორედ წყალქვეშეთის ნამდვილ ბუნებრივ ხმებს და გაიგონებთ დელფინების, ვეშაპების და კიდევ ბევრი სხვა არსების ხმას. მოდით ერთად ვნახოთ ეს ვიდეო. ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან ლამაზია წყალქვეშა სამყარო. იცით, ეს სილამაზე ძალიან ბევრ მულტფილმშიც არის ასახული. აი, ახლა მაგალითად მე მახსენდება ანიმაციური ფილმი, რომლის მთავარი მოქმედი გმირი გახლავთ ნარინჯისფერი პატარა თევზი. ის მამასთან ერთად იზრდება და თავისი სკოლის დაწყების პირველივე დღეს საოცარ თავგადასავალში ამოყობს თავს. ალბათ მიხვდით, სად არის ნემო, ასე ქვია სწორედ აი ამ ანიმაციურ ფილმს. ამ ფილმში ჩვენ ვხედავთ ძალიან ლამაზ ფერად კორალებს, ასევე ვეცნობით სამასწლოვან კუ
უებს, ეგზოტიკურ თევზებს, ასევე ხვდებით ზვიგენებსაც და სპეციალურ სანათურიან თევზებს, დიდი ზომის მტაცებელ თევზებს და კიდევ ძალიან ბევრ სხვა არსებას, რომელიც წყლის ქვეშეთში ბინადრობს. ძალიან მამაცი ნემოს და მასზე კიდევ უფრო მეტად მამაცი მამას მარვინის ძალიან ხანგრძლივი, ესე იგი, ერთმანეთის ძიების შედეგად ისინი პოულობენ ერთმანეთს და ფილმს აბოლოვებს ძალიან ლამაზი მუსიკალური ნომერი, სიმღერა Somewhere Beyond the Sea. ეხლა მე მინდა, რომ სწორედ ეს სიმღერა შემოგთავაზოთ. მოდით მოვუსმინოთ და მოსმენის პარალელურად ჩვენც ვიმოგზაუროთ ნემოს წყლის სამყაროში. Ძალიან ლამაზ ანიმაციურ ფილმში ვეცნობით წყალქვეშა სამყაროს. ეს გახლავთ პატარა ქალთევზა. ეს ანიმაციური ფილმი, ბავშვებო, ძალიან ცნობილი მეზღაპრის ჰანს კრისტიან ანდერსენის ზღაპრის მიხედვით არის გადაღებული. აქ მოთხრობილია ქალთევზას ისტორია, რომელსაც პრინცი შეუყვარდება და ამის შემდეგ ის ოცნებობს ადამიანად იქცეს. აი ამ წყლის სამყაროში ჩვენ ხვდებით ზღვის მეფე ტრიტონს, ასევე ბოროტ ჯადოქარ ურსულას, ასევე ხვდებით კიბორჩხალა სებასტიანს. მე მინდა თქვენ ახლა ყველასათვის საყვარელი, ყველა ბავშვისთვის ძალიან ძალიან საყვარელი სიმღერა Under the Sea შემოგთავაზოთ. მოდით ერთად მოусმინოთ ამ სიმღერას. Life under the sea is better than anything they got up there. The seaweed is always greener in somebody else's lake. You dream about going up there, but that is a big mistake. Just look at the world around you, right here on the ocean floor. Such wonderful things around you. What more are you looking for? Under the sea, under the sea. Darling, it's better down where it's wetter. Take it from me. Up on the shore, they work all day. Out in the sun, they slave away. While the deep boating full time, you floating under the sea. Down here all the fish is happy, as off through the waves they roll. The fish on the land ain't happy, it's hot cause they in the bowl. But fish in the bowl is lucky, they in for a worse of fate. One day when the boss get hungry, guess who gone beyond the plate? What no, under the sea. Under the sea, nobody beat us, fry us, and eat us in fricassee. We want the land folks love to cook. Under the sea, we have to hook up. We got no trouble. Life is the bubbles under the sea. Under the sea. Under
Samadasi. Since life is media, we got to be here naturally. Even the sturgeon and the ray, they get the air to start to play. We got to hear it, you got to hear it under the sea. Წყლის სამყაროს ხმებით არა ერთი კომპოზიტორი დაინტერესებულა. Ფრანგმა კომპოზიტორმა კამილ სენ-სანსმა თავის მუსიკალურ ფანტაზიაში ცხოველების კარნავალი აკვარიუმში მოგზაურობად შემოგთავაზა. Ვიოლინოები, ვიოლა, ჩელო, ორი ფორტეპიანო, არფა და კიდევ მინის ჰარმონიკა. Აი ეს საკრავები სრულად ასახავენ სწორედ წყლის ძალიან მშვიდ და იდუმალ სამყაროს. Ეხლა მე მინდა თქვენთან ერთად ძალიან ლამაზი ანიმაციის ფონზე მოვისმინო კამილ სენ-სანსის აკვარიუმი. Წარწმუნებული ვარ, შხაპის მიღება ყველა თქვენთაგანს ძალიან ძალიან უყვარს. Მით უმეტეს თუ ამ პროცესში წარმოიდგენთ თქვენი ფანტაზიით, რომ წყალქვეშ მოგზაურობთ. Სწორედ აი ამ ხერხს მიმართა ყველასათვის ძალიან ცნობილმა და საყვარელმა ძიძამ, მერი პოპინსმა, როდესაც ბენქსის ოჯახის ბავშვებს ბანაობა არ სურდათ. Მან სიმღერით ბავშვები წყალქვეშეთის სამყაროში გადაანაცვლა და იქ ამოგზაურა. Იქ მათ ულამაზესი ფერადი კორალები, თევზები, ასევე მეკობრეთა ჩაძირული გემი და კიდევ ძალიან ბევრი სხვა ნივთი და სხვადასხვა არსებები დახვდათ. Მოდით ახლა ჩვენც ვიმოგზაუროთ მათთან ერთად სწორედ აი ამ წყალქვეშა სამყაროში. Ზე არავინ იტყოდა უარს. Ბავშვებო, ჩვენ დღეს შევეცადეთ, რომ გაგვეცნო და გამოგვეკვლია წყალქვეშა სამყარო და მასში მცხოვრები სხვადასხვა ცოცხალი არსებები და რა თქმა უნდა მათი ხმები. Ამისათვის ჩვენ გამოვიყენეთ სხვადასხვა ანიმაციური თუ მხატვრული ფილმი. Დღეს მე მინდა ამით დაგემშვიდობოთ, წარმატებებს გისურვებთ მომავალ შეხვედრამდე.